Ya ჩვენ ჩავაფლავდით უკრაინამ და მოლდოვამ გვაჯობეს, უკრაინამ და მოლდოვამ გაგვასწრეს. ამიტომ, ის ასეა, ის ისეა. ჩვენ ხელისუფლებას რო არ ეკეთებინა ის რაღაცები, რაც აკეთებდა ხოლმე, განსაკუთრებით ევროპასთან, ევროკავშირთან მიმართებაში ჩვენ არ ჩავაფლავდებოდით და ვიქნებოდით მოლდოვასავით და უკრაინასავით წელგამართულები. Თუმცა არ არის თვითგვემის დრო, ხა არ არის იმის დრო, რომ ხელი ჩავიქნიოთ ევროპაზე და არჩევანი რა არის, რომ შევერთდეთ რუსეთს, შესაბამისად ამის გან ღმერთმა დაგვიფაროს, ეს არავინ არ უნდა დაუშვათ და კარგად უნდა შევიჯანჯღაროთ საკუთარი თავით და განსაკუთრებით უნდა შევაჯანჯღაროთ ჩვენი ხელისუფლება, იმიტომ რომ ძალიან კაფიო დავალებები გვაქვს, ძალიან მკაფიო და ძალიან მკაფიო დრო გვაქვს. წლის ბოლომდე კონკრეტულ 12 პუნქტს შევასრულებთ. ჩვენს გაგვაცნება შესაძლებლობა რომ მივიღოთ კანდიდატობა, გავხდეთ კანდიდატები, ასე რომ დაკარგული არაფერი არ არის. Да, ეხლა ხელები უნდა დავიკაპიცოთ და ყველა მონდომებით ვიმუშაოთ. Торе, амиздит имართება დღევანდელი აქცია ბატონო, პარლამენტის წინ 8 საათზე პარტია მოქალაქეები უერთდება. Ჩვენ ყველა აქციას უერთდებით, რომლის მოთხოვნაც არის საქართველოს ევროპული არჩევანი. ყველა აქციას უერთდები, ვინც არ უნდა დააუნოსოს ეს აქცია. და ჩვენ ასეთი თვალით არ უყურებთ, რომ იქ წავალ, აქ არ წავალ, იმასთან დავდგი. დღევანდელი აქციაზე უბრალოდ უნდა ევროპასაც დავინახოთ, ჩვენ ხელისუფლებასაც დავინახოთ, რომ ჩვენ არ გვინდა რა ჩელიაბინსკის რაც გარე უგნად ვიქცეთ, ან რაც რუსეთის რაც სამხრეთ რომელიღაც რეგიონად. ვიყავით ძალიან დიდხანს რუსეთის ნაწილი, ხან ცარისტული რუსეთის ნაწილი ვიყავით, ხან კომუნისტური რუსეთის ნაწილი, აღარ გვინდა. ეს არ არის ჩვენი არჩევანი. დღევანდელ აქციაზე მისვლით უნდა ვანახოთ, რომ ჩვენი არჩევანი, ჩვენი წინაპრების ისტორიული არჩევანი. ეს კარგად უნდა გავიცნობიეროთ, რომ ჩვენ რომ სახელმწიფო დონეზე მივიღეთ ქრისტიანობა, აი მაშინ ვთქვით, რომ ვიყავით ყველაზე დიდი ევროპული ერი. ეს იყო ევროპული არჩევანი, თორე ძალიან მარტივად ავირჩევთ მაზდიანობას, ისაც გვაძალებთ, მაგრამ ეს არ ავირჩეთ, ავირჩეთ ევროპა, ავირჩეთ ქრისტიანულ სამყარო და ვართ ამ სამყაროს ნაწილი. დღეს ეს უნდა ვთქვათ, ეს უნდა ვაჩვენოთ ყველას, რომ ეს არის ჩვენი ისტორიული არჩევანი. ევროპაში ყოფნა, ევროპასთან ერთად ყოფნა და არა რუსეთის გარეუბნად ყოფნა. და რამდენად არის ამის ჩვენების შესაძლებლობა? ამას გეკითხებით, რატომ ყველას აქვს საკუთარი პოლიტიკური ინტერესი ამ პროცესში და სწორედ არც ის სულისკვეთება რაც არის, რომ ხელისუფლებას ნახოს, უნდა განახორციელოს რეფორმა, ევროპას ნახოს, კარგად ხავს უნდა ევროპა. აი ეს იქნება შენარჩუნებული თუ არა? არის. თუ ხედავთ ხოლმე აქციებს, როგორ იწყება და როგორ სრულდება? ის რა ღვთისმყალობით ამ ქვეყანაში არის საზოგადოება, რომელიც 10 თავით უფრო მაღლა დგას ვიდრე მთელი პოლიტიკური სპექტრი, სახელისუფლებოს და ოპოზიციურიც. და წამყვანი სიტყვა უნდა ეთქვოდეს, ვითარება არის ძალიან მარტივი. ან ჩვენ ხელისუფლებას ვაიძულებთ, რომ ძალიან მარტივი დღის წესრიგი განისაზღვრა ოპოზიციისთვის მით უმეტეს. აქამდე ხო სულ ღობეყორეს ვედებოდით, ვის რა გვინდოდა, რა არ გვინდოდა, ვერ ვარკვევით. მე ვგულისხმობ ისეთ ოპოზიციას, რომელსაც უნდა ევროპული არჩევანი და არა რუსეთი. იმაზე არ ვსარ ლაპარაკობ. იმათ ჯანდაბამდე გზაქონით. ძალიან მარტივად განისაზღვრა მათ შორის ოპოზიციისთვის სამოქმედო გეგმას და დღის წესრიგი. წლის ბოლომდე ან ხელისუფლებას ჩვენ შევასრულებინებთ იმ 12 პუნქტს, ან არის. და ეს არის ძალიან მკაფიო ოპოზიციის მთელი ძალისხმევა, უნდა იყოს აქეთ მიმართული. ხო, რაღაცა კი არ უნდა მივედმოვედოთ ძალიან კონკრეტულად და ჩვენ ახლა უნდა ნამუსი გამოვავლინოთ, ვიქონიოთ ჩვენს ქვეყნის მომავალს, გაუსწოროთ თვალი და ასე ვიმოქმედოთ ოპოზიციას. ძალიან კონკრეტული დღისაზრიგი განგვესაზღვრა, ხო, ევროპელების დახმარებით და ან ამას ვახმართ ძალისხმევას და ან ისევ რაღაცა იწილობიწილოს ვიწყებთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდე კარგი თქო ვამბობ, რომ 10 თავით მაღლა დგას ჩვენი საზოგადოება, მე საერთხმას არ ვუწევ. მოიცა, რაზეც მომიყვანე ადამიანი, იმაზე ვარ. ერთი კითხვაც რა, ერთი კითხვა. არა, მე კულტურის კომიტეტი. აჰა, პირდაპირ შემოვიდა კადრში. აი, ელენე ხოჭარიას დაკავშირებით მინდა გითხოთ, დღეს მაგალითად ქართული ოცნების ოფისში ისაუბრეთ იმაზე, რომ ელენე ხოჭარია უნდა გაასაჯაროს რუსეთიდან შემოსული თანხები, აი მაგალითად უნდა გაასაჯაროს ამ თანხების წარმომავლობა. ჯერ ერთი, აი მორალურად რამდენად სწორია ის რუსეთიდან ამ თანხების აღება და მე მეორე, ანუ პრობლემა რაში არის, უნდა დარჩეს თუ არა მაგალითად კითხოთ. ანუ ის ხარ რუსეთისგან იღებს, ეს ამაში ქართველი იყოს, მაგრამ როცა
შენი მთელი ცხოვრების ძალა მიმართულია რუსეთის წინააღმდეგ, აი ამ შემთხვევაში უნდა არსებობდეს თორემ მორალური ხაზი. ამიტომ გაასაჯაროვოს თუ არა ეს თანხების წარმოება. არ ვიცი, რაც უფრო რამეს არასაჯაროებ, უფრო მეტი კითხვები ჩდება ძალიან მარტივი. კითხვები არის იქ, სადაც რაღაც არის დახორული და რაღაც არის დამალული. რა თქმა უნდა, ელენე ხოშტარიას ადგილას ყველაფერს ამ კაფიოსთან ათელს გავხდიდი, რომ ას დამატებითი მითქმა მოთქმა ამასთან დაკავშირებით არის. ერთ დავას ისე ხარ. ატონო პაკისტანი და ფორგო საქმე, როცა თვითონ აკრიტიკებს, მაგრამ იღებს, ანუ ეს არ უარ ხოლმე იღებს. უბრალოდ ხარ რომ წინაპრები და აქვს. რა ვქნა, ეს უპრავადნი მატარებლის განცილებლები მყავდა წინაპრები. არიყო არც სოლიკოვი, სოლაძე მყოლია წინაპარი და ჰონორარები არ დამჩენია. აი მატარებელს გააცილებდნენ, გამოაცილებდნენ ხოლმე. ორივე პაპაჩები მაგით იყო დაკავებული. ერთი საერთოდ ის იყო რა ქვია. შეშაშჭრი და ბორჯომის ხეობაში და მეტივე იყო ჩამოქონდა აქ შეშასყიდა. არც იმისგან დამრჩენია არაფერი, მაგრამ მე ასეთ ფულს ხელს არ მოვკიდებდი, მინდა გითხრათ რა. სხვა არავის ფულს არ ვაიყიდებ, მაგრამ მე რუსულ ფულს, როგორი წარმოუდგენელიც არ უნდა იყოს, ხელს საერთოდ ვერ მოვკიდებდი. და მაშ აი ძალიან არ მინდა რომ კივი კითხო, მაგრამ აი ელენე ხუშტარი, რომელიც თვითონ ამ ყველაფრის კატეგორიული წინააღმდეგი არის, ხომ და თუნდაც დადის იმ 20%-ის სიმბოლოთი და ამ დროს მისი ოჯახი იღებს ფულს, მას მორალური უპირატესობა რჩება, რაც აქამდე ჰქონდა სხვა ადამიანთან შედარებით, რომ რუსეთის მასეთ რამეებს წყვეთს ამორჩეველი, იმიტომ რომ ელენე ხუშტარია არ არის უბრალოდ აქტივისტი, ის პოლიტიკოსია, ეს არის პარტიის ხელმძღვანელი და არჩევნებზე ვნახავთ ხალხმა რა როგორ აღიქვა. მე არავის კუის დარიგება არ მინდა, ჩემთვის ვიტყვი. მე ასეთ ფულს, როგორი წარმოვალობაც არ უნდა კონდეს, როგორი ჰონორარიც არ უნდა იყოს ასე შემდეგ ასე შემდეგ. უბრალოდ მე რუსული რუბლი რო ჩამერიცხო, შეიძლება გული გამისტო. ბოლო კითხვა, იმიტომ რომ შეიძლება. არა, არა, ამის მერე. საქმეს რომ ირჩევე ხოლმე, ბიჭო. ამის მერე ერთი კითხვა მაქვს. მოგვიოცა ის, რომ ჩვენი ევროპული პერსპექტივა აღიარა ევროკავშირში. ეს შეიძლება ძალიან როგორი კონფლიქტში დიაკარი, სადაც იყო და უნდა შევსულიყავთ. მართლა რომ ეს დიაკარი დაგვიწევს, რამდენად გვაქვს მოსალოცად საფინანსო წესს განცხადებებს აკეთებს, ვფიქრობ თუ არა რომ იმ ადგილებს საფრთხე იწება და ერთი ღარიბაშვილი ხავს, ან თქვენ ვფიქრობთ რომ მოსალოცად იყო საქმე შედეგის გამოცდილება და აი რა შედეგიც მივიღეთ, მოსალოცად საქმე არა გვაქვს. იხტიბარს არიტეხს ღარიბაშვილი, აბა ხა ჩავფლავდით ხო არიტვის და თან ჩემი განსაკუთრებით ჩემი განცხადებები იყო დამაზიანებელიო. უკრაინასთან იქნებოდა თუ ევროკავშირთან დაკავშირებით, ხა ხო არიტვის. ნაცარს ხო თვითონ არ დაიყრის თავს, მაგრამ ამ ქვეყანაში ღარიბაშვილის გარდა სხვებიც ვართ, რომელსაც მეტნაკლებად რაღაცები შეფასება შეგვიძლია. ჩაფლავდა ჩვენი ქვეყანა სამწუხაროდ ამ ეტაპზე, თუმცა რჩება შესაძლებლობა. გლოვის დრო არ არის, არის მოქმედების დრო, შრომის დრო, ხელების დაკაპიწების და შრომის უფლის ზღვის. შესაბამისად, ღარიბაშვილიც და ქართული ოცნებაც და ყველა უნდა ვაიძულოთ, როგორც გითხარით, კონკრეტული ნაბიჯები გადავდგათ, აი რა ჩამოგვიწერეს და გითხრეს, თუ ვერ ხვდებით რა არის გასაკეთებელი, ესაა ჩემო ბატონო გასაკეთებელიო გითხრეს. და მთელი ძალისხმევა, განსაკუთრებით და პირველ რიგში ოპოზიციის, იმიტომ რომ ხელისუფლება თავისთავად დისკომფორტს არ შეუქმნის, რა თქმა უნდა, საკუთარინებით. ჩვენი მთელი ძალისხმევა უნდა იყოს, რომ ხელისუფლებას აი ეს კონკრეტული პუნქტები შეგვასრულებს.